დაბრუნდით ისო პირდაპირ ეთერში და რა თქმა უნდა, როგორც დაგკვირდით. დიდი მადლობა ჯერ მარიამ ჟავანაძეს უთხრათ რეპორტაჟისთვის, სიუჟეტისთვის, საღეჭი რეზინის შესახებ. ეხლა როგორც გითხარით, სალომე სურმანიძეს უნდა შევეხმიანოთ, როგორი ამინდი გველოდება. სალო დილამშვიდობისა. სინოპტიკოსები. სალო დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ. დილამშვიდობისა მოგესალმებით საღეჭ რეზინზე უსმინე სიუჟეტს და ის საღეჭ რეზინი, რომელსაც გამოიყენებთ და დააგემოვნებთ, არ დააგდოთ ძირს. რომელი საღეჭ რეზინია, რომელიც შენ გახსოვს ბავშვობაში, რომელი გიყვარდა ყველაზე მეტად? ხისკები მახსოვს, ყველაფერი მახსოვს. ტურბო. დონალდო პედრო. დონალდო პედრო, ტურბო. ტიპი. ლავ. არა ლოვე შეძახა. და ვაგროვებდით ყველა. სალომე, მე ვხედავ შენ რაღაც საინტერესო სკამზე ზიხარ და იცი საერთოდ მაგ სკამის ისტორია? კი ბატონო, ულამაზესი სკამებია, რომელიც ბათუმის ბულვარს უკვე რამდენიმე თვეა ამშვენებს. და იცი მაგ სკამის ისტორია? ბათუმის ფარგლებს გარეთ შეგიძლიათ მობრძანდეთ ბათუმის ბულვარი და გვხვდება ძალიან სუფთა და მოწესრიგებული შეინარჩუნე სუფთა ბულვარი, ასე ქვია აქციას, რომელსაც ბათუმის ბულვარი ახორციელებს ახლა, არა მხოლოდ წელს, ეს რამდენიმე წელია უკვე ვრცელდება და ჯარიმებს შეეხება, რა თქმა უნდა, უნდა წარმოგიდგინოთ ბათუმის ბულვარის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მენეჯერი მაგდა ჯაიანი, დილამშვიდობისა მაგდა. რა ხდება თქვენთან, რა სიახლეებია ბულვარში? აი სწორედ ამ სანაგვეებთან ახლოს ვართ სპეციალურად იმისათვის, რომ ვისაუბროთ ბათუმის ბულვარის დანაგვიანებაზე და მის პრევენციაზე, რომ არ დავანაგვიანოთ. მაგდა მოგვიყევი, აბა რა ხდება? პირველ რიგში სალომე მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს დილის მაყურებელს, რა თქმა უნდა. მინდა წარმოგიდგინოთ, ეს სრულიად ახალი სოციალური კამპანია, რომელიც ბათუმის ბულვარის ადმინისტრაციამ წამოვიწყეთ. ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ უკვე ამინდებით ნელა-ნელა გვიახლოვდება კარგი ამინდები. კი ბატონო, გეთანხმებით, ძალიან ცხელი ზაფხული გველოდება, მაგრამ მანამ და ტურისტები საკმაოდ უკვე ნაკადი აქტიურ ფაზაში შედის, სწორედ ამიტომ ბულვარის ადმინისტრაციამ გადავწყვიტეთ, რომ დანაგვიანების წინააღმდეგ რაღაცა გარკვეული პრევენციები გაგვეტარებინათ. სწორედ ამიტომ სოციალური კამპანია სახელწოდებით შეინარჩუნეს სუფთა ბულვარი ემსახურება იმას, რომ ბულვარის ტერიტორიაზე და რა თქმა უნდა პლაჟზე აღიკვეთოს მსგავსი დანაგვიანების ფაქტები. სწორედ ამიტომ მოახერხებთ აი მონიტორინგს, როგორ დააჯარიმებთ, როგორ გააკონტროლებთ იმას, რომ ბათუმის ბულვარის ნებისმიერ წერტილში ეს არ მოხდეს. მოგახსენებთ რა თქმა უნდა, სწორედ ამიტომ ადმინისტრაციასთან შესაბამისი სამსახურია, მონიტორინგის სამსახური შექმნილი, 7 კაციანი მობილური ჯგუფი, რომელიც ტერიტორიაზე სრულად აკონტროლებს და გარკვეულ სანქციებს აწესებს. სწორედ ამიტომ შარშან მოხდა გასულ წელს მოგახსენებთ, რომ საკმაოდ ბევრი ჯარიმა დაიწერა, მიუხედავად იმისა, რომ ეს სამსახური იყო ახალი შექმნილი, დაახლოებით 100-მდე ჯარიმა დაიწერა, მაგრამ შარშან იყო 50 ლარი და ნარჩენების მართვის კოდექსში ვინაიდან 2015 წლის იანვრიდან უკვე რაღაცა გარკვეული ცვლილებები შევიდა, 80 ლარამდე გაიზარდა. 80 ლარამდე ნარჩენები დანაგვიანება, ეს არის მზესუმზირა, რაც ყველაზე დიდი პრობლემაა, რა თქმა უნდა, ასევე სიგარეტის ნამწვავი და სხვა მსგავსი რაღაცებით, მოკლედ მინდა ჩვენს მოქალაქეებს, აქ მოსულ სტუმრებს ყველას ვაუწყო, რომ არის 80 ლარი და თავი რომ ავირიდე, რა თქმა უნდა, 80 ლარი დაჯარიმდებიან. მაგრამ რა აკრძალვებია, აი სად არ შეიძლება? მე მახსოვს, რომ იყო ალკოჰოლის აკრძალვა, რომ არ შეიძლება ბულვარის ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, ალკოჰოლის ბოთლით, როდესაც ადამიანი შეიმჩნევა, ეს თლიან ტერიტორიაზე ვრცელდება. არის კიდევ სხვა აკრძალვები, მაგალითად, დილის 6-დან 9 საათამდე ველოსიპედით მოძრაობა ნებადართულია ყველგან, მაგრამ ეხლა მაგ დანაგვიანების სოციალურ კამპანიასთან, რა თქმა უნდა, მაგას უკვე შემდგომში დავგეგმავთ და შემდგომში გავაკეთებ. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს აკრძალვაც ვრცელდება. სწორედ ველოსიპედით შეიძლება დილის 9 საათამდე ნებისმიერ ადგილზე მოძრაობა. 9 საათამდე დიახ, ეს სპეციალური დაფები არის შეამჩნევთ ალბათ გაკეთებული საინფორმაციო, სადაც მითითებული არის ეს ყველაფერი ჩამონათვალი, რა თქმა უნდა, ჯარიმებთან დაკავშირებით. რაც შეეხება სოციალურ კამპანიას, მინდა გითხრათ, რომ სწორედ კამპანიის ფარგლებში სეზონის განმავლობაში დაგეგმილია სხვადასხვა აქტივობები. პირველი, რომლითაც ჩვენ დავიწყეთ, ეს იყო ელექტრონული ბანერების გავრცელება
სოციალური ვებგვერდების საშუალებით. მეორე ახლა რა თქმა უნდა სოციალური რეკლამაც სპეციალური ვიდეორგოლი მზადდება, რომელიც რეგიონალურ არხზე ჩაიშვება. კი, რა თქმა უნდა. და ასევე სპეციალური საინფორმაციო ბროშურები დარიგდება, სხვადასხვა ლოკაციებში მოხდება ამის დარიგება და ყველაფერი განმარტებით იქნება აღწერილი ჯარიმა თავის საფასურით, ოდენობის და მოცულობის მიხედვით. ვცდილობთ, რომ ამით რა თქმა უნდა ჩვენს მოქალაქეებსაც პირველ რიგში ჩვენი კამპანიის მიზანი ეს არის ალომე, მოქალაქეებს აუმაღლოთ ცნობადობა იმისათვის, რომ არ დავანაგვიანოთ. ნამდვილად შევინარჩუნოთ ბათუმის ბულვარის სუფთა და ისეთი ლამაზი, როგორც წლების განმავლობაში არის. იმედი მაქვს, რომ გამოიღებს, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი კამპანია აგვისტოს ბოლოს ნახავთ და უკვე სამომავლოდ როგორ. სანაგვეები არის ძალიან ახლოს ერთმანეთთან. ანუ არ გაგიჭირდებათ ეს არ მოითხოვს დიდ ძალისხმევას, რომ მიხვიდე სანაგვესთან, იმიტომ რომ აი ახლაც ნათლად ჩანს რამდენიმე მეტრი გვაშორებს, მე მგონი 10 ან 15 მაქსიმუმ მეტრი გვაშორებს ერთი სანაგვიდან მეორემდე და არის დანაყოფები სპეციალურად შუშის სანაგვე, ქაღალდის და პოლიეთილენის, ასე რომ არჩევანი თქვენზეა, შეგიძლიათ ნებისმიერი ნაგავი მოათავსოთ აი ამ ურნაში. დიდი მადლობა მაგდა, რომ იყავი ახალი დილის სტუმარი, ვისურვებ წარმატებებს ბათუმის ბულვარს. თქვენ მადლობა მოწვევისათვის. და რა თქმა უნდა ამინდის პროგნოზი გმადლობთ. დღევანდელ დღეს შენარჩუნდება უმეტესად ხრუბლიანი ამინდი, ზოგიერთ რაიონში მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა და ელჭექი ზოგან წვიმა გაძლიერდება და ძლიერი ქარი იქროლებს აღმოსავლეთ საქართველოში დღეს. დედაქალაქში 31 გრადუსი სითბო იქნება, გორშიც ასევე +31 დაფიქსირდება, რაც შეეხება თელავს 30